ამ ვიდეოს დასაწყისის ჩაწერა დამოვიწყდა, ამიტომაც ეხლა ვიწერ. Რაღაც პრობლემები ქონდა ჩემს სამონტაჟო პროგრამას და ფაილებს ამ ვიდეოსი. ანუ სამონტაჟის პროგრამა არ ამატებდა ამ ვიდეოებს და მოკლედ ეგეთი პრობლემა შემექმნა და მაგიტომაც არ დამიდია ვიდეო და ეხლა უკვე მოვაგვარე და ნელა-ნელა ავტვირთავ ამ ვიდეოს და კიდე ერთი ვიდეო გელით კიდე წინ. ამ ვიდეოში თქვენ ნახავთ ამ მანქანის დაქოქვას და სახლში მოყვანას და შემდეგ ვიდეოში უკვე ძალიან საინტერესო რამე გელით. ეხლა გადავდივართ მაისის რაღაც დღეში, სადაც ახალი გაკეთებული რულა ვიდა რაღაცა სტარტერი და რაღაცეები კიდე მოვიდა სახლში და მაგას გაჩვენებთ. წავედით. ესენი მაქვს ნაყიდი დღეს. ეს არის რულავი, ახალი გაკეთებული, აღარ გავხსნი, ჯობია. ეს არის სტარტერი. ანუ ცხელზე არ იქოქება მანქანა და ეხლაც დაიქოქება. აქ არის ტოვსვიდის რაღაცები, რომელსაც გაჩვენებთ და აქ არის მოტორის ისა, რადიატორის შესასხმელი, გამოხდილი წყალი და ყველანაირი ზეთები. ძრავის ზეთია ესა. ეს არის კარობკის და რაზდატკის ზეთები და ესენი ვიყიდე კიდე HKS-ის ბლოუ-ოფი ვიყიდე სტოკის დაყენებასაც მერჩევნია. მთელი ის არის. კიდე HKS-ის ის ვიყიდე ფილტრი ჰაერის. უკვე აღარ არის HKS-ის და ეს არის გადამყვანი კიდე. მოკლედ მზად არის რა ყველაფერი. არც თუ ისე დიდი ხანი გავიდა, ალბათ კვირა და მოვედი ჩემ მანქანასთან უკვე უნდა ვნახო რა ხდება. ძრავს არის ყველას თავის მეთოდი აქვს ჩადგმის. ამ შემთხვევაში დგავენ ქვემოდან. არ ვიცი რა, ყველას მართლა თავის მეთოდი აქვს. მე ზემოდან ჩავდგავდი თქო. ესე და კომალე დაიქოქება ან დღეს საღამოს, ან ხვალ უკვე წამოვიყვან ამ მანქანას სახლში. და რაც ძალიან მახარებს. ახლა რო გონიათ რომ ეს ძრავი დაშლილია და ეირა ხვალ და რაღაცა და ამ ძრავის ამოღებას და ჩადგმას არაფერი არ უნდა, სიმართლე რო გითხრათ, ანუ ვაფშე არაფერი არ არის იგივე ძნელი მანქანა და ძრავი რა. და ხვალ საღამოს, ხვალ შუა დღეზე ან დღეს საღამოს უკვე დაიქოქება. არ დაქოქვით ალბათ დღეს დაიქოქება საღამოს, მაგრამ წამოყვანით, არ ვიცი, ნახოთ რა. დაველოდოთ მოვლენებს. ეხლა უნდა გავიდეთ ოფსვიჩი და ფილტრი გადავცვალო აი ამ დიდ ზომაზე. გადამყვანი ვიყიდე იმენა ევოსი რა სპორტულ ფილტრზე და გადავცვლით ახლა და მოვალთ უკან. აი ჩემი ტაქსიც მოვიდა. წავედით ახლა ოფსვიჩი. მოვცვალე ფილტრი და ამხები ვიყიდე და სილიკონი. ახლა ისევ ჯერ გარეშე მივდივარ. ევოს მომბარი მქონდა და ერვერის და ორიდან ერთი ავაწყეთ რომ დაყენებული იყო მანქანები, მაგრამ ერვერის იყო მოკლე, ევოსი იყო ის ზომა რაც სჭირდება. ის სამაგრები იყო სხვადასხვა, ну მოკლედ და ეხლა ავაწყეთ დაყენდება უკვე. აუ ის ისკრა მაგარია. დიდი როგორც კი დაიქოქება, ეგრევე. კაი. ძრავი ყველაფერი დამთავრდა დღეს.
რაღაც პატარა ძალიან წრომანები დარჩა და ხვალ უკვე წამოვიყვან სახლში. Просто ძალიან პატარა წრომანები არის просто დარჩენილი და წავა დაბრუნდება სახლში. ხვალე გავაგრძელებ ამ ვიდეოს. ახლა დავიღალე просто. წავა მე სახლში და ხვალ უკვე წამოვიყვან. წავედი. აი მოვედი ისევ და ზადარი უკვე ჩემი მანქანა. საერთოდ არის იყო პრობლემა და ჟონავდა და ეხლა უნდა გავტესტოთ თუ გაჟონა. ერთად ვერ წავედი თუ არ გაჟონა. მორჩა ისე. ხო და ეხლა ესეთი სურპრიზი რო დამხდა. იმაზე რა ქვია. კუმბარაზე, უცებ მოგხსენით კუმბარა, ეგე კუმბარა. ორი ცალი მოქრა, რაღაცები გადმოვაკეთეთ უცებ და ხავაწყობს და იმედია რომ მორჩა რა. იმიტომ მეტი მართლა აღარაფერი აღარ დარჩა მანქანის გაკეთებას. რაღაცნაირად აღმოჩნდა სუბარუში. რემენი გაწყვეტა რუალს და კეთდება. მაგამდე მე პროს სუბარუში ჩაჯდა მაინტერესებდა. მე მგონი არც ვჩდარო არ არის სუბარუში. Всё, დამთავრდა ამ მანქანის მოღვაწეობა ჯეიდიმ გარაჟში და წავა ახლა სახლში. წარმატებით დამთავრებული სამუშაო, რაც ძალიან მიხარია და მადლობა ძალიან დიდი ჯეიდიმ გარაჟს და ყველას, ვინც ამ მანქანის კეთებაში მიიღო მონაწილეობა. ყველას ძალიან დიდი მადლობა. მე კი წავედი უკვე სახლისკენ და საღამოს გავრეცხავ. მანქანის აწყობა როგორც იქნა დღეს უკვე სახლში არის, რაც ძალიან მიხარია და უკვე დაიწყება ახლა აბკატკაზე სიარული. აბკატკა უნდა ახლა ამას 1000 კილომეტრი და 1000 კილომეტრს გაივლის თუ არა ზეც ვცვლით და უკვე ჩათქმაც შეიძლება. რაც ძალიან მახარებს. შეიძლება ძალიან მოკლე ვიდეო იყო, იმიტომ რომ ყველაფერი აღარ გადამიღია, თან მეც ვეხმარებოდი, თან ძალიან იქით-აქეთ დავბრბოდი და ეს ბოლო კვირა ვაფშე. ხო და შეიძლება ძალიან მოკლე ვიდეოა, მაგრამ იმედია მოგეწონებათ. ამაზე მე თქვენ გემშვიდობებით და გავაგრძელებთ უკვე რაღაცა ახალ და საინტერესო ვიდეოებს. კარგად.